მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ ფისკარჯის ხოლკური ობლიგადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინე საიძე ვარ. როგორ შეიცვალა სამცხე-ჯავახეთში ცხოვრები ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა, რა სახის უფლება დარღვევები გამოვლინდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ასევე რა გამოწვევები რჩება კვლავ რეგიონში და რა სერვისებს თავაზობს სახალხო დამცველის აპარატი მოქალაქეებს. ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ გვერდება სახალხო დამცველის წარმომადგენელი სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, სალომე ხულიჯანიშვილი. მოგესალმებით, სალომე, მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. სალომე, მოქალაქეების უფლებრივი მდგომარეობა ისეთ მრავალეთნიკურ რეგიონში, როგორც სამცხე-ჯავახეთი, ამ შემთხვევაში ალბათ დამეთანხმებით მუდმივად გამოწვევის საგანია და ძალიან ბევრი საჭიროება და ხშირად პრობლემებს შეცხომა თავს. განსაკუთრებით წელს, აი, როდესაც პანდემიაც დაემთხვა, მრავალი საკითხი გამოჩნდა, რომ ასე ვთქვათ, უფრო აქტუალური გახდა. ასევე იყო ძალიან ბევრი მიმდინარე პროცესები ქვეყანაში, ეს იყო არჩევნები, ნინაწმების პასაჟში მიმდინარე მოვლენები, ოჯახური ძალადობის ძალიან ბევრი შემთხვევა, რომელიც გახმაურდა, ასე ვთქვათ, და საზოგადოების ინტერესის ქვეშ მოექცა. ასევე აქტუალური იყო ისე, როგორც გასულ წლებში ქალთა უფლებები და სხვა. აი, ამ საკითხების გარშემო რომ ვისაუბრო, და პირველ რიგში, როგორც ვიცი, გასული კვირების განმავლობაში მიმდინარეობდა თანასწორობის კვირეული და გარკვეული ღონისძიებები ჩატარდა ჩვენს რეგიონშიც. საინტერესოა, როგორც ვიცით, სტუდენტებს, მასწავლებლებს, მასწავლებლებს თან იყო შეხვედრები და საუბარი შეეხებოდა ძირითადად, ასე ვთქვათ, ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლას. საინტერესოა, ასე ვთქვათ, რა ღონისძიებები ჩატარდა და რა, ასე ვთქვათ, შედეგები აქვს ამ ღონისძიებებს. როგორ თუ გაუმჯობესდა სიტუაცია იმ მხრივ, რომ ხალხს უფრო უჭირს თუ უფრო ემარტივება ძალადობის საკითხებზე საუბარი, იმიტომ რომ გარკვეული წლების უკან შემჩნეულა ტენდენცია, რომ თითქოს ხალხს უჭირს ძალადობის საკითხზე ღიად საუბარი და აზრის დაფიქსირება. როგორი მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ დღეს? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. მოდით დავიწყებ თანასწორობის კვირაულიდან, რომელიც 14-დან 25 ნომბრის ფარგლებში ჩატარდა. თანასწორობის კვირაული, როგორც წესი, იმართება ხოლმე ევროპის საბჭოს საქართველოს ოფისის ეგიდით და ყველა პარტნიორი უწყებები, მათ შორის რა თქმა უნდა სახალხო დამცველის აპარატი და კონკრეტულად ჩვენი ოფისიც, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული ოფისი, აქტიურად ვართ ხოლმე ჩართული ამ კამპანიის ფარგლებში. კოვიდამდე, რა თქმა უნდა, სანამ პანდემია დაიწყებოდა, ეს აქტივობები, რომლებიც მიმართული იყო თანასწორობის და დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლასთან, ძირითადად იყო, რა თქმა უნდა, ღია სივრცეში და იყო ფიზიკური შეხვედრები. თუმცა პანდემიიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ გვიწევს გარკვეული რეგულაციების დაცვა, მსგავსი ტიპის შეხვედრებს ძირითადად ვატარებთ ონლაინ სივრცეში. თუმცა იყო რამდენიმე შემთხვევა, მათ შორის ახალციხესა და ახალქალაქში, შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტთან ერთად ჩავატარეთ ძალიან საინტერესო ეს ერთობლივი შეხვედრები. შევხვდით ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, ასევე ადგილობრივ საჯარო მოხელეებს და საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია მივაწოდეთ დისკრიმინაციაზე, დისკრიმინაციასთან ბრძოლის ხერხებზე. მაგალითად, თუნდაც რასაკეთებს სახალხო დამცველის აპარატი ამ მიმართულებით, ასევე რასაკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მიმართულებით, როგორ უნდა მოგმართონ, ძირითადად რა ტიპის кейსები გვხვდება დისკრიმინაციასთან დაკავშირებით. და მოკლედ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრები იყო, ბევრი კითხვებიც დაისვა და რა თქმა უნდა, ყველა იმ შეხვედრის მონაწილესთან შევთანხმდით სამომავლო თანამშრომლობას და იმაზე, რომ თუ კი მსგავსი ტიპის საქმეებს და პრობლემებს ექნება ადგილი აუცილებლად მოგმართავენ. ასევე გარდა ამისა, სახალხო დამცველის რეგიონულმა ოფისმა, სამცხე-ჯავახეთის რეგიონულმა ოფისმა არაერთი შეხვედრა გავმართეთ, როგორც სწორედ აღნიშნეთ, თქვა, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან. ძირითადად ეს იყვნენ მოსწავლეები, რა თქმა უნდა, სტუდენტები, როგორც სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის ახალციხის ფილიალის, ასევე ახალქალაქის ფილიალის, რაც ვფიქრობ, რომ ორმაგად მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენ მქონდა შეხვედრა ძალიან კარგი და საინტერესო სამოქალაქო განათლების პედაგოგებთან და მოკლედ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, ასე ვთქვათ, მოგვეცვა ყველა რგოლი და მიგვეწოდებინა ინფორმაცია სახალხო დამცველის მანდატზე, როგორც დისკრიმინაციის აღმოფხვრის მექანიზმზე, რას ვაკეთებთ ჩვენ ამ მიმართულებით, როგორ უნდა მოგმართონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ცნობიერება გაიზარდოს, ცნობიერება რომ გაიზრდება,
შესაბამისად დარწმუნებულები ვარ და ვიმედოვნებთ, რომ დისკრიმინაციის საქმეებიც უფრო ნაკლები გვექნება, როგორც ქვეყანაში, ასევე ჩვენს რეგიონში. ეს რაც შეეხება თანასწორობის კვირეულს. ეხლა გადავალ უშუალოდ იმაზე, თუ რა საკითხებზე მოგმართავდნენ ძირითადად, ანუ აი იმას არის საინტერესო პანდემია ახსენეთ ეხლა თქვენი და რამდენად ასეთად აისახა პანდემიის გავლენა რამდენად არის მომართვიანობაზე, ძალადობის შემთხვევების გამოვლინებაზე, თქვათ, რომ გავوارეს და თუ გამოჯობეს და მდგომარეობა ჩვენს რეგიონში გასული ერთი წლის განმავლობაში. იახ, ნუ ლოგიკურია, რომ პანდემია ყველაზე და ყველაფერზე აისახა უარყოფითად და მათ შორის ჩვენთან მომართვაზეც და საქმიანობაზეც, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი წელი დისტანციურ რეჟიმში მოგვიწია მუშაობა, აგვისტოდან უკვე პრინციპში ოფისი გავხსენით და კვირაში 3 დღე ფიზიკურ სივრცეში მუშაობთ და ყოველ სამშაბათს ვიღებთ მოქალაქეებს, გვაქვს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მოქალაქეთა მიღების დღეები, შესაბამისი რეგულაცია ის დაცვით, რა თქმა უნდა, თუმცა რაც შეეხება თვითონ პანდემიის გავლენას, რა თქმა უნდა, ეს იყო უარყოფითი, იმიტომ რომ მომართვიანობა ჩემცირდა, განსაკუთრებით აი იმატა ოჯახში ძალადობის საქმეებმა და ამას ჩვენი ასე ვთქვათ პრაქტიკაც ხატყობს და მომართვიანობაზეც აისახა და ამაზეც გეტყვით, რომ ძირითადი განცხადებები თუ ოქმები, რაზედაც ჩვენ დავაოქმეთ და რაზე ჩვენი ინიციატივით დავიწყეთ საქმეების შესწავლა, ძირითადად ჩვენს რეგიონში სწორედ ძალადობის, ოჯახში ძალადობის, მათ შორის ბავშვთა მიმართ ძალადობის საქმეებს ეხებოდა. თუმცა აქ აღსანიშნავია ის გარემოება, რომ პანდემიის დროს პრინციპში მოხდა ჩაკეტვები, მოხდა მოძალადის და მსხვერპლის ერთ სივრცეში განთავსება და ეს პრინციპში წინა წელსაც იყო ეს ტენდენცია და ძალიან ხშირად მსხვერპლებს არ აქვთ შესაძლებლობა, რომ შესაბამის უწყებებს მიმართონ შინაგან საქმეთა სამინისტროს ან მოგმართონ ჩვენ, ასევე არ აქვთ ცნობა შესაბამის საკომუნიკაციო საშუალებებზე და სამწუხაროდ ხდება ისე, რომ ბევრი ძალადობის ფაქტი რჩება ყურადღების მიღმა. მსგავსი ტიპის საქმეებზე ჩვენ ძირითადად ინფორმაციას ვიღებთ მესამე პირებისგან, თქვათ, ეს შეიძლება იყოს მსხვერპლის ახლობელი, მეზობელი, ნათესავი ან ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ძალიან აქტიურად ვადევნებთ თვალს, ასევე ადგილობრივ მედია საშუალებებზე აქტიურად თანამშრომლობთ და პრინციპში მედია საშუალებაში გასული სიუჟეტებიდან ან სავარაუდო დარღვევებიდან გამომდინარე საკუთარი ინიციატივით ვისწრებთ შესწავლას. თქვენ ასევე მოგეხსენებათ, რომ სახალხო დამცველი არის ფემიციდის მონიტორინგის ორგანო და სწორედ სახალხო დამცველის აპარატი ახორციელებს საქართველოში ფემიციდის მდგომარეობაზე მონიტორინგს და 2021 წელს დაახლოებით, თუ სწორედ მახსოვს, 13 შემთხვევა იყო ოფიციალურად ფემიციდის დაფიქსირებული და ასევე 20 შემთხვევა იყო, როდესაც მკვლელობის, სავარაუდო მკვლელობის მცდელობაზე დაიწყო სისხლის სამართლის საქმე და პრინციპში ეს ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, საკმაოდ საგანგაშო მაჩვენებელია. გარდა ამისა, ანუ ძალადობის გარდა, ძალიან ბევრი კონსულტაცია გავეცით ჩვენმა ოფისმა ვაქცინაციასთან დაკავშირებით, საზღვრის კვეთებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ერთი პერიოდი საზღვრები იყო ჩაკეტილი, ასე თქვა, და არ ქონდათ მოქალაქეებს შემოსვლის უფლება, რაღაც გარკვეული რეგულაციების დაცვა იყო საჭირო და აი სწორედ ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კონსულტაციებს გავცემთ, მათ შორის ჩვენს რეგიონში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობებისათვის ხელმისაწვდომ ენაზე. ჩემი კოლეგა მანდრანიკ ბაღდასარი იანი არის ეთნიკურად სომხი და შესაბამისად, ანუ მოქალაქეებთან ჩვენ ეს კომუნიკაციის ბარიერი არ გვაქვს და მათთვის ხელმისაწვდომ ენაზე ნებისმიერ დროს, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს აინტერესებდათ ხოლმე, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან უნდოდა ჩემოსვლა საქართველოში დაბრუნება და გარკვეული ბარიერები ხვდებოდათ და აი ამ მიზნითაც ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები მოქალაქეების კონსულტირების, ასე ვთქვათ, პროცესში. მნიშვნელოვანი იყო ის, რომ
არაერთ მოქალაქეს დავეხმარეთ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, რაღაც სხვადასხვა საინფორმაციო კამპანიებშიც ვიღებდით მონაწილეობას, ასევე თავიდან მოგეხსენებათ, რომ დარეგისტრირება იყო საჭირო იმისთვის, რომ პიროვნებას გაეკეთებინა ვაქცინა და ჩვენ არაერთ ადამიანს დავეხმარეთ განსაკუთრებით ჯავახეთში, ახალქალაქსა და ნინოწმინდაში დარეგისტრირებაში სპეციალურ პორტალებზე და პრინციპში ამითაც რაღაც გარკვეულ შეღავათებს ვუკეთებდით, რომ დამატებითი ვთქვათ ხარჯები არ გაეღოთ და სადმე ფული არ გადაიხადეთ და უშოთ იმისთვის, რომ რეგისტრაცია გაევლოთ ან რიგებში არ მდგარიყვნენ. ესეც ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება იყო ისევ და ისევ პანდემიიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა თითოეული ჩვენთაგანი არ აქვს მნიშვნელობა, რომ უწყებას წარმოვადგენთ, ვალდებული ვართ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ პანდემიასთან ბრძოლის საქმეში, თუ გვინდა, რომ დროულად დასრულდეს ეს პანდემია. კიდევ იყო და უშოთ ისეთი საკითხები სტანდარტულად, როგორიც არის ხოლმე თქვა გასულ წლებში, რაც იყო, ეს შეიძლება ეხებოდა საკუთრების უფლებას, სხვადასხვა უწყებებთან კომუნიკაციას მოქალაქესა და ასე თქვა უწყებას შორის, როდესაც განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მოქალაქეს სურს, რომ გარკვეული საჯარო ინფორმაცია მიიღოს და ხშირ შემთხვევაში საჯარო უწყებები უგვიანებენ პასუხს და ან გვიანს ცემენ, ან საერთოდ არ ცემენ და ჩვენ ასე თქვა მედიატორის როლს ვასრულებდით ხოლმე და უწყებასთან მომყარებდით კომუნიკაციას ხან წერილობით, ხან ზეპირსით რომ დროულად გაეცათ პასუხი მოქალაქისთვის. იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლების მხრიდან ჰქონდა ადგილი უფლებამოსილების გადამეტებას თავარაუდოდ, თუმცა ამ ქვე აღნიშნა, რომ წინა წლებთან შედარებით მსგავსი ფაქტები ძალიან შემცირებულია და რამდენიმე ფაქტი მახსენდება მთელი წლის განმავლობაში. ასევე თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ არჩევნები და ნუ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ეს, რომ ძალიან ხშირად იყო საუბარი სხვადასხვა სახის ზეწოლებზე, როგორც ამორჩეულების, ასევე საარჩევნო სუბიექტების მიმართ. აი ამ მხრივ რა შეგიძლიათ გითხრათ, აი თქვენ რა სახით დარღვევები გამოავლინეთ? დიახ, ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესში აქტიურად ვიყავით ჩართულები მონიტორინგის კუთხით. უშუალოდ სახალხო დამცველს მოგეხსენებათ, რომ არ აქვს მანდატი დააკვირდეს არჩევნების დღეს და ასე ვთქვათ უბნებზე განმოხორციელოთ მონიტორინგი, თუმცა საარჩევნო პერიოდს და უშუალოდ არჩევნების შემდგომ პერიოდს რა თქმა უნდა ყოველთვის ვაკვირდებით ჩვენ აქტიურად რეგიონული წარმომადგენლები, განსაკუთრებით აქტიურად კომუნიკაციო სხვადასხვა საარჩევნო სუბიექტებთან, იქნება ეს სამთავრობო წარმომადგენლები თუ ოპოზიციური სპექტრის, ასე ვთქვათ, და წელსაც ისევე როგორც პრინციპში სხვა წლებშიც იყო აქტუალური სავარაუდო პოლიტიკური ზეწოლის და ფაქტები, შრომის უფლების შეზღუდვა და უკანონო გათავისუფლებები. შესაბამისად ჩვენ მსგავსი ტიპის საკითხებზე, როგორც კი შემოგვივიდა ინფორმაცია, იყო შემთხვევები, როდესაც თვითონ სავარაუდო დაზარალებულები მოგმართავდნენ, ასევე იყო შემთხვევები, როდესაც თვითონ პარტიები გვაწოდებდნენ, ოპოზიციური პარტიები, ამ ინფორმაციას, და ჩვენ ჰქონდა აქტიური კონტაქტი ყველა სუბიექტთან, ვიღებდით შესაბამის ინფორმაციას, თუ რა დარღვევას ჰქონდა ადგილი, ვის მიმართ, რა ფორმით, აღრიცხავდით ამას ერთიან სისტემაში და სახალხო დამცველი საპარტის ცენტრალური აპარატის შესაბამის დეპარტამენტი უკვე სწავლობდა ამ დისკრიმინაციის საქმეებს და პრინციპში არაერთი ფაქტი იყო გამოვლენილი, მათ შორის ჩვენს რეგიონში, რაზეც შესაბამისი რეაგირება განახორციელა სახალხო დამცველის აპარატმა. და ამ ყველაფერზე უფრო დეტალური ინფორმაცია უკვე ანგარიში, როდესაც გამოიცემა მარტში ადამიანის უფლებების გომარობის შესახებ, მთელი დეტალური ინფორმაცია იქ იქნება მითითებული, თუ რამდენი შემთხვევა იყო, როგორ დასრულდა რეაგირება და ასე შემდეგ. მადლობა. სალომე, აი როდესაც საუბრობთ თქვა ძალადობის ის სხვადასხვა სახის დისკრიმინაციის შემთხვევებზე, ასევე საინტერესოა თქვა, რა ხდება ამ ფაქტის მოხდენის შემდეგ, რამდენად აქვთ მოქალაქეებს ამ შემთხვევაში დაზარალებულებს იმის შესაძლებლობა, რომ მოახდინონ და მიიღონ ის სერვისები, რაც მას თქვა მათ რეაბილიტაციაში ან მათი უფლებების დაცვაში დაეხმარებათ, ასე თქვა, რამდენად არის ეს სერვისებზე ხელმისაწვდომობა ჩვენს რეგიონში. ალბათ განსაკუთრებით აღსანიშნავია ჯავახეთის რეგიონი, იმიტომ რომ ეთნიკურად უმცირეს ეთნიკურ უმცირესობებს ხშირად ინფორმაციაც კი არ აქვთ თავიდან უფლებების მდგომარეობის შესახებ, თქვა როგორ დაიცვან თავი და რა სერვისები შეიძლება მიიღონ მით უპირატესი სოფლებში, რომლებიც შედარებით მაღალმთიანი რეგიონში მოიხვება. დიახ,
თქვენ სწორად აღნიშნეთ, ანუ ძალადობასთან ბრძოლა უნდა დაიწყოს ზუსტად საინფორმაციო კამპანიებით და ცნობიერების ამაღლებით, რასაც ჩვენ ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში ვაკეთებთ. თუმცა მიუხედავად ამისა, რაღაც საზოგადოებაში გარკვეული დამკვიდრებული გარკვეული სტერეოტიპული დამოკიდებულებით და იმით, რომ ჯერ კიდევ სამწუხარო ძალადობა ჩვენს რეალობაში ითვლება ასე თქვა ტაბუდადებულ თემად, ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები ადამიანები ჯერ კიდევ არ ფლობენ ინფორმაციას ან საჭირო უნარებს, თუ ძალადობის შემთხვევაში ვის უნდა მიმართონ რა ფორმით და ასე შემდეგ. ასევე აქ მინდა დავამატო ის, რომ პრინციპში სახელმწიფომ არაერთი ნაბიჯი გადადგა და კონკრეტულად შინაგან საქმეთა სამინისტრომაც არაერთი ნაბიჯი გადადგა იმისთვის, რომ რაღაცა მოხდეს გარკვეულ წილად ძალადობის აღმოფხვრა, სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებების გატარება იქნება, ეს გამომძიებლების გადამზადება თუ იგივე ადამიანის უფლებათა დაცვის მონიტორინგის უწყების შექმნა და ამ ხრივ მათ მიერ მონიტორინგის განხორციელება გამომძიებლების საქმიანობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასევე იგივე სამაჯურობის თემა. თუმცა მიუხედავად ამისა, ბოლო ფაქტმაც, რომელიც ახალქალაქში მოხდა და რომელსაც წალობს ახალხდა მცველის აპარატიც, რა თქმა უნდა აჩვენა ის, რომ გარკვეულ წილად მსხვერპლები არიან მაინც დაუცველები და ფაქტობრივად არ აქვს გარანტია, რომ მოძალადე, როდესაც გამოვა ციხიდან, დაუშვათ იგივე ქმედებას არ გაიმეორებს. სამწუხარო ფაქტი გახსოვთ ალბათ, ხა სულ ახლახანს მოხდა ჩვენს რეგიონში, როდესაც პირმა, რომელიც ოჯახში ძალადობისთვის იხდიდა სასჯელს, გამოვიდა და ყოფილი მეუღლის, მოკლედ ხუთი ადამიანი დაჭრა და ესეთი ფაქტები რო არ მოხდეს, ჩემ პირადი მოსაზრებაა, რომ აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს რაიმე სახის მონიტორინგი, ალბათ სამართალდამცავი უწყებების მხრიდან, იმ პირებზე, რომლებიც თქვათ ოჯახში ძალადობის ბრალდებით არიან ასამართლები და რაღაც გარკვეულწილად პრევენციული ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს, რომ მათ აღარ ქონდეთ შესაძლებლობა. გარდა ამისა, ჩვენ ქვეყანაში არსებობს ეგრეთ წოდებული ისეთი ტერმინი, როგორც არის პატიმის რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია. არის გამართული ეს სისტემა, რომ მოხდეს ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია და ასე თქვა, რათა აღარ მოხდეს იგივე დანაშაულის პროვოცირება, რისთვისაც ისინი იყვნენ დაკავებული. იმიტომ რომ სამხრეთის კავშირს აქტიურად აშუქებდა ამ საკითხს და ადგილობრივი მოსახლეობა შეადამობდა, რომ აი ეს თქვა შურის ძიების მოტივით იყო ეს ადამიანი და ამის გამო ჩაიდინა დანაშაული. მსგავსი ფაქტების წინაშე რომ აღარ დავრჩეთ, აი რამდენად ასე თქვა გამართულია ეს სისტემა, რომ მოხდეს ყოფილი პატიმრების დახმარება და ხელშეწყობა, რომ მათ ასე თქვა გადალახონ ეს ასე თქვა, არ ვიცი როგორ დავარქვა, კარიერები დაუშვათ ის, რომ რეაბილიტირებულები დაბრუნდნენ საზოგადოებაში. Ну, პრინციპში პრაქტიკა უკვე და რაღაცა არსებული გარკვეული кейსები ხატყობს იმას, რომ ვერ მუშაობს ისე ეფექტურად, როგორც უნდა მუშაობდეს ეს პროგრამები, იმიტომ რომ იქ, როდესაც და თქვა პატიმარი, როდესაც ჯავს იხდის, ასე თქვა, იქ უნდა იყოს ფსიქოლოგი, უნდა მუშაობდეს მასთან და რაღაც სპეციალიზებული გადამზადებული პირები, რომლებიც ერთის ფრიუ გააზრებინებს იმ დანაშაულს, რის გამოც ის ციხეში ზის, ასე ვთქვათ, და მეორეს მხრივ, ანუ მოამზადებს იმისთვის, რომ დაბრუნდეს საზოგადოებაში სრულყოფილი და ქონდეს, ვთქვათ, იგივე თავისი მიზნები, მისწრაფებები, მოინანიოს ის ყველაფერი, რაც გააკეთა, ასე ვთქვათ, და ანუ არ ქონდეს მიდრეკილება შემდგომი დანაშაულისკენ. სამწუხაროდ, ну, ცხადია ჩანს, რომ ფაქტობრივად ვერ მუშა ფსეს და ამისთვის საჭიროა არა მარტო თქვათ სახელმწიფო უწყებებმა იზრუნონ, ალბათ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და სხვადასხვა უწყებებმა ჩვენს თუ იქნება რაიმე მსგავსი ტიპის აქტივობები და როგორც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენს რეგიონში იწყებს პროექტს ამ მიმართულებით და ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ჩართულები თუნდაც იმ კუთხით, რომ მათი გადამზადება და ტრენინგება მოხდეს ყოფილი პატიმრების და ჩვენ სიამოვნებით ჩავერთვებით ამაში, რომ გარკვეული ინფორმაცია მივაწოდოთ და უშუალოდ სამართლებრივ საკითხებზე, რომ აი მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკითხი, რაშიც მთელი საზოგადოება უნდა ვიყოთ ჩართული. საკმაოდ მძიმეა პატიმრობიდან, ასე ვთქვათ, რეალურ ცხოვრებაში დაბრუნება, მესმის აბსოლუტურად, მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა ვიღონოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს ადამიანები რეაბილიტირებულები და
დაბრუნდნენ როგორც საკუთარი თავისთვის, ისე იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ასე ვთქვათ, საფრთხეს წარმოადგენდნენ ან წარმოადგენენ. და აი ამ მიმართულებით ხო როგორ ჩანს გარკვეული ხარვეზები არის და საჭიროა დახვეწა იგივე კანონმდებლობის. მადლობა. სალომე, ასე საინტერესოა ნინო წმინდის პანსიონის საკითხი, რომელიც უკაცრავად გასული თვეების განმავლობაში ძალიან საკმაოდ აქტიურად ჟღერდებოდა ინფორმაცია და ძალიან ძიმე ფაქტებზე საუბრობდა როგორც უფლებადამცველი ორგანიზაციები, ასევე სახალხო დამცველის აპარატსაც არუშობენ ადგილზე სიტუაციის მონიტორინგისთვის. საინტერესოა, როდის განახორციელებთ პოლის მონიტორინგი და ასე ვთქვათ, რა ეტაპზეა ნინოსპირის პანსიონის საქმე ამ ეტაპზე? დიახ, ეს ყველასთვის საკმაოდ მტკივნეული თემა იყო. პირველ რიგში ჩვენთვის, იმიტომ რომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებს არ ეძლეოდათ შესაძლებლობა გარკვეული პერიოდის განმავლობაში რომ ეფექტური მონიტორინგი განხორციელებინათ და რეალურად დაგვენახა სურათი თუ რა ხდებოდა ამ პანსიონში. შესაბამისად მოხდა ის, რაც მოხდა და პრინციპში უკვე დაიწყო ამ ინსტიტუტის, ასე ვთქვათ, ნენელა დაცლა ბავშვებისგან და შესაბამის ოჯახებში განთავსება. როგორც ჩვენთვის ცნობილია, 22 ნოემბრის მდგომარეობით ამ ეტაპზე უკვე 15 მოზარდი რჩება პანსიონში და გარკვეულწილად იქ ვიცით რომ შეიცვალა ასევე მართველიც, გარკვეულწილად რაღაცა საკითხები, რომლებზეც სახალხო დამცველმა გასცა რეკომენდაცია რომ შესაძლებელი იყო როგორც ჩვენთვის ცნობილია შეიცვალა, თუმცა თვითონ ის სივრცე მაინც ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც ბავშვის საუკეთესო ინტერესებისთვის არის მიზანშეწონილი. და ჩვენი პოზიცია, რა თქმა უნდა, რჩება ის, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს დიდი ზომის სახლების, ასე ვთქვათ, დახურვა და ბავშვები უნდა იყვნენ განთავსებული მცირე ზომის საოჯახო ტიპის სახლებში, იმიტომ რომ პირველ რიგში მათ უნდა ქონდეთ ოჯახური გარემო და შემდეგ, ანუ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისადაც ბავშვის საუკეთესო ინტერესებისთვის, ბავშვის განვითარებისთვის, სწორედ ესეთი ტიპის სახლები არის საუკეთესო გამოსავალი ასეთი ტიპის სახლებში განთავსება. დიახ, ასევე საინტერესოა რეპატრიირებული მუსლიმი მესხების საკითხიც, რომელიც ასე ვთქვათ, კლავ გადაუჭრელი პრობლემად რჩება ჩვენს რეგიონში, უპირისხო მათი მოქალაქეობის და სოციალური სერვისების მიღების საკითხს, რომლის მიღებასაც ისინი ძალიან ბევრი თვე და წელია უკვე ვერ ახერხებენ და ძალიან ბევრმა ოჯახმა ჩვენი ინფორმაციით ასევე დატოვა ქვეყანას და დაბრუნა კლავ თურქეთის რესპუბლიკაში საცხოვრებლად. აი, რამდენად არის მომართველობა ამ საკითხთან დაკავშირებით და რა სახის რეკომენდაციები გააცით თქვენ, ასე ვთქვათ, შესაბამისი უწყებების მიმართ, რათა მოხდარ იყო მუსლიმი მესხების დახმარება და მათი პრობლემების გადაჭრაზე, თუ სრულად გადაჭრა არა დაწყება მაინც მუშაობა? კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ეს პრობლემები, რაც ეგრეთ წოდებულ მუსლიმ მესხებს აწუხებს, განსაკუთრებით ვინც ჩვენს რეგიონში ცხოვრობს, ჩვენთვის ნაცნობია და ამ მიზნით რამდენიმე თვის წინ სახალხო დამცველის აპარატის თანასწორობის დეპარტამენტის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ჩვენთან რეგიონში და ჰქონდა ერთობლივი შეხვედრები სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან, მაგალითად კათოლიკე მრევლთან ჰქონდა შეხვედრები, ეკომიგრანტებთან და რა თქმა უნდა ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი იყო მუსლიმი მესხები, რომლებთანაც საკმაოდ საინტერესო და კარგი შეხვედრები გამოვიდა, შეიძლება ითქვას, და რეალურად მოგვაწოდეს დეტალურად ყველა ის ინფორმაცია და ყველა იმ პრობლემაზე გვესაუბნენ, რაც მათ აწუხებთ. ჩვენ, რა თქმა უნდა, მოვინიშნეთ ესენი და უკვე შემდგომი რეაგირებისთვის შესაბამისმა დეპარტამენტმა დაიწყო შესწავლა და საკითხის დაძრა, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ეს მარტო ჩვენს, ასე ვთქვათ, ჩვენზე არ არის დამოკიდებული და აუცილებელია რომ შესაბამისი სამინისტროები და შესაბამისი უწყებები, რომლებიც რეალურად უნდა მუშაობდნენ ამ თემებზე, იყვნენ ჩვენთან თანამშრომლობაზე მზად. ჩვენ შევთავაზებთ რეკომენდაციებს და ეს რეკომენდაციებიც უკვე უახლოეს პერიოდში ალბათ იქნება ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი, თუ რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით და ვნახოთ, ანუ რა შედეგი დადგება. ამას უკვე გვაჩვენებს თვითონ ის კომუნიკაციის პროცესი, რასაც დავამყარებთ უწყებებთან. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რა თქმა უნდა, რომ მათი პრობლემები მოგვარდება, იმიტომ რომ ისინი ჩვენ სრულუფლებიანი წევრები არიან ჩვენი საზოგადოების და აუცილებლად, მოკლედ, ამ საკითხში მაქსიმალურად ვიქნებით ჩართულები, რომ რაღაცა ფორმით დავეხმაროთ და გავუწიოთ სამართლებრივი დახმარება. მადლობა და ძალიან ბოლო შეკითხვა იქნება ჩემი, ასე ვთქვათ, ერთ კვადრატში შევაჯამოთ ჩვენი საუბარი.
რა მდგომარეობა გვაქვს ფრებრივ მდგომარეობით სამცხე ჯავახეთში, რაზე გვაქვს სამუშაო და ასევე კიდევ ერთხელ მივაწოდოთ მოქალაქეებს ინფორმაცია, როგორ მოგმართონ, სად მოგმართონ და ასე ვთქვათ, როგორ გიბი იყოს ახალხო დაცვის წარმომადგენლები ჩვენს რეგიონში და რა სახის მოსახლეობის თავზევთ მათ. კი ბატონო, მოდით ჯერ დავიწყებ უბრალოდ მცირე სტატისტიკური მონაცემები, მინდა მოგაწოდოთ გამომდინარე იქიდან, რომ აი პანდემია გამომდინარე, მაინც რომ ვიცოდეთ დაახლოებით რა მასშტაბებზე გავდივართ ჩვენი ოფისი, ანუ დაახლოებით ჰქონდა 350 სატელეფონო კონსულტაცია ამ წელს, რაც ვფიქრობ, რომ არ არის ცუდი რიცხვი, გამომდინარე იქიდან, რომ ბევრ ადამიანს შესაძლოა ჯერ კიდევ არ ქონდეს ინფორმაცია აპარატის რეგიონული წარმომადგენლების შესახებ. ახებ მიუხედავთ ამისა ფიქრობ რომ საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვია, გარდა ამისა ჩვენ გვქონდა 289 შეხვედრა როგორც ინდივიდუალურად თქვა სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან, სხვადასხვა უწყებებთან, მათ შორის აქტიურად თანამშრომლობდით ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებთან, სოციალურ სამსახურებთან, ადგილობრივ რესურს ცენტრებთან და მოკლედ ყველა იმ უწყებასთან რომელიც ჩვენს რეგიონში არის წარმოდგენილი და გარკვეულ შემხებლობაშია საზოგადოებასთან და ასე ვთქვათ მუშაობენ მათთვის და მათი უფლებების დასაცავად, რა თქმა უნდა, აქტიურად თანამშრომლობდით არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მათ შორის და ვფიქრობ, რომ ეს 289-ს, ანუ საკმაოდ ესეთი შთამბეჭდავი რიცხვია, მთელი წლის განმავლობაში ფაქტობრივად ერთი დღე არ შეგვისვენია და მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ინფორმაცია ყველასთვის მიგვეწოდებინა. სახალხო დამცველზე, სახალხო დამცველის მანდატზე, რეგიონულ ოფისზე, იმაზე თუ რას ვაკეთებთ და რა ფორმით მუშაობთ და როგორ უნდა მოგმართონ და ის თემები, რომლებზეც ჩვენ საუბრობთ, არ არის ერთფეროვანი და ერთგვაროვანი. ეს არის საკმაოდ მრავლისმომცველი, ზოგადად ადამიანის უფლებები, ბავშვის უფლებები, ბულინგი, ოჯახში ძალადობა, დისკრიმინაციის საკმები, ასევე ჩვენი რეგიონისთვის ძალიან სპეციფიური და დამახასიათებელია მოქალაქეობის საკითხები, ადრეულ ასაკში ქორწინება, ოჯახში ძალადობა და შრომის უფლება, მათ შორის ბავშვთა შრომა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველას მივაწოდოთ ინფორმაცია, სამწუხაროდ ისევ და ისევ პანდემიიდან გამომდინარე შეზღუდულები ვართ ფიზიკურ შეხვედრებში და ფაქტობრივად ძირითადად ონლაინ სივრცეში გვიწევს მუშაობა, თუმცა აი ჩვენთვის ისიც გამოწვევაა, რომ სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას წინა წლებში პანდემიამდე თუ ხდებოდით თქვა სოფლებში და ადგილზე მივდიოდით და მსგავსი ტიპის შეხვედრები ძალიან ეფექტური იყო და ვაწოდებდნენ უამრავ ინფორმაციას, უამრავ უფლება დარღვევაზე. აი ამ პანდემიიდან გამომდინარე მოგეხსენებათ, რომ ბევრ სოფლში ინტერნეტთან წვდომა ანუ არის შეზღუდული, განსაკუთრებით შუახნის ასაკის ადამიანებში შესაძლოა მათ არ ქონდეთ ყოველს შესაბამისი უნარები და ესე ვერ დაგვეკონტაქტონ ონლაინ შესაბამისად. აი ჩვენთვის რეალურად ეს გამოწვევა არის და უკვე მომავალი წლიდან ფიქრობთ, რომ გარკვეულწილად რაღაც ჰიბრიდულ რეჟიმში მოვსინჯოთ ეს საქმიანობა და ნელ-ნელა გავიდეთ სხვადასხვა ლოკაციებზე და იქ ადგილობრივად შევხვდეთ ფიზიკურ სივრცეში ადამიანს, თუნდაც ღია სივრცეში. ეს რა შეეხებოდა აი ჩვენ და როგორ უნდა მოგმართონ, ხო, რა თქმა უნდა, მე ასევე ვახსენე, რომ აგვისტოდან უკვე ჩვენი ოფისი ღია არის, შესაბამისად ისეთ ამ ეტაპზე მხოლოდ სამშაბათი დღე არის 9-დან 6-მდე მოქალაქეთა მიღების დღეები. ჩვენი ოფისი, რეგიონული ოფისი მდებარეობს ახალქალაქში, ჭავჭავაძის ქუჩა ნომერ 4-ში და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მობრძანდეს, მოგმართოს. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, სახალხო დამცველის აპარატს, რომელიც 24 საათიანია კვირაში 7 დღეს არის 14:91 და თუ დაუშვათ რეგიონში, თქვათ ბორჯო მიდან არ შეუძლია პიროვნებას ახალქალაქში წასვლა და შესაბამისად იქ რაღაც განცხადების დაწერა, შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, რომ ცხელი ხაზის მეშვეობით მოგმართონ. ასევე info@ombudsman.g არის ჩვენი მეილი და აი ამ მეილზე შეუძლიათ გამოგვიგზავნონ განცხადება, საჩივარი ან ნებისმიერი ინფორმაცია უფლება დარღვევაზე და ჩვენ გვექნება შესაბამისი რეაგირება, დავეკონტაქტებით მოქალაქეს, გამოვკითხოთ რა პრობლემა აქვს და გავუწევთ შესაბამის სამართლებრივ კონსულტაციას. ზოგადად
სამართლებრივ კონსულტაციებზე მინდა ასევე დავამატო ის, რომ შესაძლოა ეს ჩვენს პირდაპირ მანდატში არ ჯდება, მაგრამ იმდენად გამჯდარი გვაქვს ეს სამართლებრივი კონსულტაციის ნაწილი ჩვენ საქმიანობაში და საკმაოდ ეფექტურადაც პრაქტიკას ხატყობს, რომ საკმაოდ ეფექტურადაც ვახორციელებთ ამ ნაწილს სიამოვნებით ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე, რა თქმა უნდა კომპეტენციის ფარგლებში გავცემთ შესაბამის ვთქვათ რეკომენდაციებსაც სამართლებრივ ვთქვათ სხვადასხვა კანონის განმარტება იქნება თუ ქვეყანაში მოქმედი რეგულაციის განმარტება და პრინციპში აქ ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენს რეგიონში მცხოვრები მოქალაქეები აქტიურად იყენებენ ჩვენს ამ სერვისს. აქედან გამომდინარე ველოდებით ყველას, ვისაც ვინც თვლის, რომ მისი უფლება დაიღვა, შეგიძლია დაგვეკონტაქტოთ და ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ ჩვენთან დაკონტაქტების შესაძლებლობა აქვს როგორც არასრულწლოვან პირს, ისევე სრულწლოვანს და არ აქვს მნიშვნელობა ის საქართველოს მოქალაქეა, უცხო ქვეყნის მოქალაქეა თუ მოქალაქეობის არ მქონე პირი. მთავარია, რომ უფლება დარღვევა ჩადენილი იყოს საქართველოს ტერიტორიაზე, ნუ ჩვენ შემთხვევაში ჩვენი რეგიონის ტერიტორიაზე და ჩვენ მზად ვართ ყოველას, რომ მოусმინოთ და გავცეთ შესაბამისი კონსულტაციები. მადლობა. იმედები ქონიათ, რომ ზალადობის შემთხვევაში შეიძლება და ასე თქვენი ჩართულობაც აღარ იქნება საჭირო, ბუნებრივია ეს გაუმჯობესოს ჩვენს საზოგადოებაში ეს თქვა ადამიანების და მოქალაქეების უფლებების მდგომარეობას. აქვე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, ვსაუბრობდით სამცხე-ჯავახეთში მცხოვრები ადამიანების უფლებების მდგომარეობაზე, რა გავლენა იქონია აღნიშნულზე პანდემიამ და კვლავ რა გამოწვევები რჩება ჩვენს რეგიონში. ამ საკითხებზე სასაუბროდ გვერდებოდა სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელი სამცხე-ჯავახეთში, სალომე კულჯანიშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, სალომე, ამომწვრევი და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა და ჩვენს მაყურებელს კვლავ შევახსენებ, რომ შემოგიერთებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვით.